გამარჯობა. Თქვენ დღეს გავაკეთეთ ორიგამის სკამი. ამისათვის დამჭირდება 1 კვადრატი ფურცელი. მოდით დავიწყოთ კეთება. დავიწყოთ. ფურცელი გადავკეცოთ შუაზე. ასე გავშალოთ. და ახლა ფურცლის ორივე მხარე უნდა მივიტანოთ შუა ნაკეთთან. ახლა მეორე მხარე. ახლა ჩაკაცილი ერთი ფურცელი გავშალოთ. და ასეთ მდგომარეობაში გავკეცოთ ეს ფურცელი შუაზე. კარგად გავასწოროთ. შემოვაბრუნოთ ესე, შენ სწორად გაქვს და დავიწყოთ ჩაკეცვა. ანუ ფურცლის გახსნილი მხარე უნდა იყოს პირით თქვენსკენ. აი. აქ გვაქვს ორი ხაზი და ეს ხაზი გამოგვადგება შემდეგი ნაკეცისთვის. ჩამოვკეცოთ ჯერ ფურცლის ერთი მხარე და გავუსწოროთ ამ ხაზს. ესე. და შემდეგ მეორე მხარეც ჩამოვკეცოთ და გავუსწოროთ. და მსგავსად პატარა სახს. ახლა ჩაკეცილი ფურცელი უნდა გავშალოთ. მოდით გავასწოროთ. და ესა ნახეთ დავაკეთეთ. გავშალოთ ეს და გადმოვწიოთ მარცხნივ. და ეს მხარე სახურავებით ესე დავახუროთ. ანუ აუცილებელია რომ ეს ხაზი და ქვედა ხაზი ერთმანეთს გავუსწოროთ. მოდით დაგეხმაროთ. ეს მოვიტანოთ სულფატანი ამ ხაზამდე. ესე. და ეს ზედა ხაზი გავუსწოროთ ზედა ხაზს. ხო? ახლა იგივე გავაკეთოთ მეორე მხარეს. გავშალოთ ეს ფურცელი. ესე გაშალე. და გადაკეცოთ საწინააღმდეგო მხარეს. და ეს გავასწოროთ. ესე დავაკეთოთ. შემდეგ ფურცლის შუა ნაწილი ავწიოთ მაღლა. დავაფიქსიროთ და კარგად გადავეცოთ. მარცხენა მხარე ჩაუკეცოთ. აქაც დავაფიქსიროთ. შემდეგ მარჯვენა მხარეც ჩაუკეცოთ და ესეც დავაფიქსიროთ. ეს ჩამოვწიოთ და გვერდები შევწიოთ შიგნით. ნახეთ უკვე დაემსგავსა სკამს. ახლა ამ გვერდებს უბრალოდ დავაფიქსირებთ წებოთი და ჩვენი სკამიც მზად არის. დიახ. ახლა აი ახსე. მეწეკი კარგად ანაბაშრები. აქაც წავუსვა. აქაც წავუსვა. დავუბრუნდეთ გაშრობას. და ასეთი სკამები გამოგვივა. და მივიღეთ ესეთი საყვარელი სკამი. ჩვენ ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. თუ მოგეწონათ ვიდეო, მაშინ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის რელოგი. გემშვიდობებით. ნახვამდის.